ჩერჩილო და პრომისტები როგორც დააგავდი მაშინ სამარიელს ქართული ძარღვიანი ლექსები, ასე უწოდეს თემურ შენგელაიას პოეზიას სუგდიდელმა ახალგაზრდებმა. ცოტნე დადიანის დარბაზის დამფუძნებელმა კონსტანტინე კაკაომ დასკვნით საღამოზე თემოს მკითხველები, მეგობრები და პედაგოგები კიდევ ერთხელ შეკრიბა და სამხატვრო გალერეაში ახალგაზრდა შემოქმედების შემაჯამებელ საღამოს ორგანიზება გაუწია. დღევანდელი საღამო არტ გალერეაში, ეს არის დასკვნით საღამო თემოს შენგელაიას პოეზიის საღამოებისა ზუგდიდში. მინდა მოახსენოთ, რომ ამ საღამოზე საღამოს ესწრებიან ზუგდიდის კულტურისა და განათლების სფეროში მოღვაწე სხვადასხვა ადამიანები, ბიბლიოთეკის წარმომადგენლები, მოსწავლე ახალგაზრდობის წარმომადგენლები, თეატრის წარმომადგენელი და სხვადასხვა ადამიანები, ვისაც დაინტერესებს ზოგადად პოეზია. და ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ თემომ თავისი სიტყვა მართლაც ქართული ძარღვიანი ლექსი მიიტანა ზუგდიდელი საზოგადოებისადმი. ლექსების სიყვარულზე, მეგობრობაზე, ნდობაზე, ერთგულებაზე, პატრიოტიზმზე თამამად და ამბობენ სათქმელს და საზოგადოებას ახალგაზრდა პოეტს მეფსი თუ უნებლიე დაყარებენ. განსაკუთრებული სიყვარული და პატივისცემა აქვს ქართული სიტყვისადმი და მართლობულით მიხარია, რომ დღეს თემური ამჩენს ქართულ სიტყვას ასეთ დიდი მონდომებით და რუდუნებით ეფერება. მეცაც ვიტყვი, თემური ჩვენი ზუგდიდელი ახალგაზრდობის ერთგვარი სახეა. დავეცანი თემო, დავეცანი მის შემოქმედებას, ძალიან მოხარული ვარ, მოვეწონა და მასშიც სიამოვნებით დავესწრები. დღევანდელი პოეზიის საღამო შედგა თემოს თანაქალაქელები სიტყვოთი და სიყვარული დაემშვიდობდნენ. თავად კი ახალგაზრდა პოეტი დასკვნით საღამოს დადებითად აფასებს და თანატოლებს თუ უფროსთაობას დროებით ლექსების წვიმას უტოვებს. ახალგაზრდა დადიანი უარყო საფის შუბიდა სისხლით მიწადოცლებს წვარებით ვიშლით და როგორმე დაუწყოთ რაციტომ ნახეთ მაინც გონია საარის ყველაზე მაღლა ყველაზე მაღლა საფია და შენი კუთხე შენი ბავშვობა ხელში ყველა ჩამკარი ძაღლი და ჩემი საფი განოსებული იყო აუდიტორიამ ძალიანაც ჩემი ბავშვების ასე თქვათ ან მასწავლებლებით, მეგობრებით, იყვნენ ახალ-ახალი ადამიანების, რომლებსაც ძალიან უყვარდა, მაფასებენ და მეც ძალიან უყვარდა, ძალიან ვაფასებ და რა თქმა უნდა ყოველივე ამის შემდეგ ვარ კმაყოფილი. ცოტნე დადიანის დარბაზი ზუგდიდელებს თემურ შენგელაიას ზაფხულში, ფართომასშტაბიანი ღონისძიების ფონზე შეახვედრებს და არაერთ სიურპრიზს პირდება.